ფოთში საშინაო თამაშები რომ ვითამაშე, მე მსგავსი არ მინახია, კიდ პირველი თამაში, კიდ მეორე თამაში. ამდენი მომენტი გუნდს ჰქონდეს და ვერ შეაგდო. ორი თამაში 14 შტანგას გვქონდა გარტყმული და რა ვიცი ხა მეტი ეგ გამართლებაც არის ხო ეხლა რაღაც დოზით გინდა არ გინდა. ეს ბურთი დადიოდა ხაზზე, კარის ხაზზე და შიგნით არ შედიოდა რა. გარდამანა თამაში რო ქონდა, აი ზუსტად მაგ ემოციით, გუნდი რო ხურდებოდა გასართელში შევედი და გოჩა იყო მარტო რა. და ვეკითხე მე ეს დადიოდა რა განერვიულებს მეთქი რა. ხო ანუ რაღაცა აი მწვრთნელის ფაქტორიდან კიდევ უფრო მეტი ემოცია, მეტი რაღაც პასუხისმგებლობა, სხვანაირად უყურებს ყველა დეტალს აღიქვამს, ყველა უფრო მეტი გამოცდილება, უფრო მეტი რაღაც აქ დანახი და ის და მე ვერ წამომირკინა რა ის, მაგრამ გამოვედით და აგერ იქაც იგივე სიტუაცია რა, ხუთი შტანგა არ გავიდა. იყო ცოტა გაუმართლებლობა, მაგრამ ესეც უნდა აქციო შენ პლიუსად და გაანალიზო.